Hello, როგორ ხართ მეგობრებო? როგორც ხედავთ, ჩოლკა შევიჭერი. დაყენება მიჭირს. რაღაც მე მგონი ცოტა კიდე სხვანაირად უნდა ვქნა, არ ვიცი. რა ლამაზი ვარ, ღმერთო? რატო ვარ კარგ ხასიათზე? ერთი, იმიტომ რომ მინდა და ვცდილობ. მეორე, იმიტომ რომ მე მგონი წინის წინა ვლოგში, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, როდის ვახსენებ, ყველა ხო არ უყურებს ამ ჩემ ვლოგებს, მოკლედ თავიდან დავიწყებ მოყოლას ბარში. ჩემი მეგობარი გახდა ძალიან ცუდად. ანუ იანვარში კი არ გახდა ცუდად, მანამდე იყო ცუდად, რამდენიმე თვე და იანვარში ძალიან დაუმძიმდა მდგომარეობა. ეს ჩემი მეგობარი არის მარეხი, რომელიც ჩემი ძველი ვლოგების ხმა არის. თუ კი ვინმე რამე ვიდეოს მიღებ და იყო მარეხი და ახმოვანებდა ამ ჩემ ვლოგებს, როტა ტყანებდა ხოლმე მაგის ხმა და ავოკადო მეორეც მაქვს და ძალიან დაუმძიმდა მოკლედ მდგომარეობა. ეხლა მაგის დიაგნოზს რა თქმა უნდა მაგის დიაგნოზს რა თქმა უნდა არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ it's personal და მოკლედ ურთულეს დღეები გამოვიარეთ, მთელი იანვარი და თებერვლის ნაწილი. აი რაღაც ხან გადაგვეწურებოდა იმედი, რომ გადარჩებოდა და კარგად იქნებოდა, ხან მოდიოდა ეს იმედი და ჩვენ სამეგობრომ, უდიდესმა და უკარგესმა სამეგობრომ ძალიან რთული დღეები გამოვიარეთ რა. მაგრამ მარიხი არის ყველაზე ძლიერი ადამიანია. მართლა არ მჯერა, იმდენად ცუდად იყო და იმდენად გამოტირებული ყავდა. ოღონდ აი არ ვაჭარბებ. აღარ მინდა გახსენება, რომ უბრალოდ შეგვებული ვიყავი, რომ თუ გადარჩებოდა მისი საკუთარ თავს დაუბრუნდებოდა ძალიან გვიან და ამას შეიძლებოდა წლებიც დასჭირვებოდა და ან უბრალოდ ვერ გამოძვრებოდა ამ სიტუაციიდან რა. ყველა შემთხვევაში მარტის შუა რიცხვებში არ ველოდით, რომ იმდენად კარგად იქნებოდა, რომ თავისუფლად ისაუბრებდა და იფუნქციონირებდა და ხალისიანი იქნებოდა კაკ მინიმუმ, მაგრამ მარიხსაჯაია, რისი მარიხსაჯაია, გენეცვალა. ანუ გარდა იმისა, რომ გადარჩა და გამოძვრა ამ სიტუაციიდან, რეაბილიტაციის პროცესი მიდის ისე კარგად. ჯვარისწერია. ისე კარგად მიდის, რომ მართლა გაუგნებულები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ რაღაცაზე კიდე სამუშაო აქვს, რაღაც ხმა უნდა დაუბრუნდეს სრულად და გაიაროს და შემდეგ ეგ არის მე-100,000 ხარისხოვანი, იმდენად დიდი გამოწვევის წინაშე იყო და როგორ მოახერხა ამ ადამიანმა, რომ იმაზე მალე განიკურნა და იმაზე მალე რეაბილიტირდა, ვიდრე მე თიაქ არის მოვირჩინე, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია და იმიტომ არის დღეს კარგი დღე, რომ თურქეთში იყო მოკლედ რა სამკურნალოდ და თურქმა ექიმებმა გადაარჩინეს, რასაც ქვია და რომ დაბრუნდა, იმის მერე ავდივართ ხოლმე რა მონაცვლეობით რო არ დაიღალოს ის და განაცხადა ქალბატონმა, რომ არ მინდა ეს მონაცვლეობით ზიარულო, ერთად ამოგბრძანდითო და სრული შემადგენლობით ვერა, მაგრამ უმრავლესობა მოკლედ მივდივართ დღეს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ოქტომბრის შუა რიცხვების მერე ჩვენი დიდი და ლამაზი სამეგობრო არ შეკრებილა, თუნდაც არასრული შემადგენლობით, ისე რომ ეს შეკრება ყოფილიყო მხიარული და რაღაცა molxenis და გაცინების საბაბი გქონოდა. იმიტომ რომ რავი, ყველა შეკრება იყო, რომ რავი, აგერ მეგობარი ცუდად გყავს, სულკადრო ვთქვათ და ასე შემდეგ და ბევრი ადამიანი იყო ჩართული მარიხის გამიჯვარდების და ცუდად ყოფნის პერიოდში, პროცესში, აი არ ვიცი, წარმოუდგენელი თანადგომა ჩვენს ადამიანებმა და მეც ძალიან ბევრი ადამიანი წერდა და კითხულობდა მარიხის მდგომარეობასაც და ანუ არ ვიცი რა. არ ვიცი, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი წავედით მარიხთან. მეგობრებო, ძალიან დიდი ხანია, დაახლოებით ბევრი თვეა, რამდენიმე თვეა, მეგობრები ესე არ შევკრებილი ვართ ყველანი და ნუ ყველანი ახლა ცალოთ ვიღაცები გვაკლია, მაგრამ ხო ჩამე. ხო, ვიღაცები გვაკლია, მაგრამ ეხლა ძალიან თავსი, იმიტომ რომ რაზე
რა? ასე კარგად არ შევკრებილო თქო. ბოკერიაში ყოფდას კარგად ყოფდა, ვისთვის ერქვა? მეგობრებო, სალის ხმას შეეცალა. ჩემი მოისოვე. კატო გააგრძელებიდი. იდელიას კატო მირღვევს მარტო. ყველგან ყვავილების დადება მოგიწევს. არა, დევს კატოს კატო. თამარმოტია. კაპრი. ბიო, რა სალის როგორ უყვარს თქვენი ბავშვი? ხედავთ, ტელეფონში უდავს მისი ბავშვი. გეტყვი ყველაფერს. ეხა გაჩუმდი ხო კამერა რო ჩავრთე. ძალიან კაი, ესე ვეკდება ჩართული. წელს რაც შეეხება. წლის გაჩუმდა. წელს რაც შეეხება პროგრესი მაქვს. ერთი დავიდო, მიეც, გადაიღე. ჩემი შვილის ვიდეო არ დადა YouTube-ში. რა თქმა უნდა დავდე. რა სისულელია ყველგამდე. არა. მეუბნება რომ არ დადაო. ის შეშლია, შეშლია. თავარი მეუბნება რომ მაგას რას ისმენ დადაო. ოი, მე ბანზი ვარ ხო? როგორ მოვაწყო ამბია. ფლეშიც უნდა ჩავრთა თუ. თუ ჩაგიხთა. რა? ჩართულია. კაი. ხოდა ეგრე. კიდე რა ხდება კატო? მიდი კატო, ყურში აი აქ, მიდი. ჩაყირე სალიდეიდას მიდი. ბიო. რა მოგვიმზადე? კაპკაპა ყავა. თურქული ყავა, ბერძნული ელემენტებით. მე თუ ჯერო და უკაცრავად რო გამომაჩინე თქვენი ხმა. გინდა გამოგაჩინო? გამომაჩინე. ქსავიერი. მარეხი მეგობრებო, ყველას მონდატრიალდი. ყველას მონატრებული მარეხი. რომ ეკითხებით ხოლმე, როგორ არის და ჩიტივით და ვარდივით. მარეხის პროდუქტი. ეს პრინცესა. ჰა? სავიერი. სავიერი ვინა? სავიერი. სავიერი. ბოდიში პროფესორი. შენ რამდენ სლიკინე? კი, რა თქმა უნდა და ვერ გავიხსე. არ ექნება სისხლები. ანუ ყველა ერთად არის ამდენ ადამიანზე ერთდროულად არ მომიზადებენ ხო არა? ანუ მიკროფონი როგორ არ წავაგდეთ. ეხლა მოგიყვებით ტინკი ვიკის ისტორიას. მოკლედ 2000-იან წლებია და ბოდიშს ვიხდი რომ ეს გამოვაჩინა კადრში. მოკლედ 2000-იან წლების დასაწყისია და მარეხი იღებს მონაწილეობას ნიჭიერში. ნიჭიერი იყო? ნიჭიერი რა ერქვა? გიორგი, ყველაზე ჭკვიანი. აუ, მეგონა რა ნიჭიერი. ყველაზე ჭკვიანში იღებს მონაწილეობას. ნინო ხოშტარიას რომ მიყავდა გახსოვთ გიორგი. ხო და გავიდა ფინალში. და უკვე აი გადამწყვეტი კითხვის რიგი დადგა და ეს ქულა წყვეტს და თავპრივად ეს ქულა წყვეტს მარეხი მოიგებს თუ ვიღაც სხვა და კითხვა იყო ასეთი რომ ტელეღი პუცებში რა ფერია ტინკი ვინკი მოგეხსენებათ დიასამნისფერია ტინკი ვინკი და მარეხმა ვერ გასცა პასუხი იმიტომ რომ ბავშვობიდან ღარიბი იყო და ფერადი ტელევიზორი არ ქონდა და არ იცოდა რა ფერი იყო ტინკი ვინკი და მაგ ისტორიას დააშენეს ახლა ეს ყველაფერი რას ისტორია რასაც ახლა მოისმენთ თქვენ გყავთ ასეთი მზრუნველი მეგობრები? არა, მე მყავს. შენ არ გყავს, მე მოვკვდი და მაგით ვყავს. როდის უნდა მორჩეს? არას დროს მე გადარჩა ძლივს და ტინკის ისტორიას? რის ისტორია? ტინკის ისტორია. ძიდა უკანდა. ანუ მაგის პოზიცია. ტინკის ისტორია რაღაცნაირად ჩავაინტეგრირებთ რა. ამაში როგორ იცი? ვითომ ხილვა ქონდა. არა.
ჯერ უნდა მოყვარე ბავშვობაში ეგეთი რამე გამოვლილი. და მე ამდენი ძვალების მე. კიდე ეს ძლივს რაღაც ფეხზე დადგა რაღაცას მიაღწია და ვიფიქრებთ რამეს. გათიშული რო იყავი. გვირაბის ბოლოს. ის ხერადი. ჰერადი ვიკი. ჰერადი გამოყენა, მაგრამ გადაგარჩი. ის გეუბნებოდა რომ ჩემი სახელი დამიძახე და შენ ვერ ხვდებოდი რა სახელი. რომელი იყო ვერ ხვდებოდი. ჩემი სახელი დამიძახე. ვოც რო გითხარ. მართლა რომ დაუძახე დინგი. მაგრამ გაგეღვიძა. ნამდვილი სახელიც დაუძახე. არა, იცი რა. ფიჟმენათის ამ ყდარი დათისა უნდა ჩავ. დაგლირო და ბაბუაჩებს გამოვიყენებინე. მაგაზე ახლობელი. ამ ხაზრა. ინკივინგი დაგნარი ბაბუა შენი. ხო, ბაზარი. კაია. ის გამოყენე. კაია. ქსავიერი თავის ცერებრაში მიდის. რა სხვა ბუტანების გონება ჩათვლის. მე მაინტერესებს ყოველ მოსწონზე გაგართო. მარია. გადი. შველება. შედი. ლიზი, სადმიდი. სალი კორსეტი გამოგიჩნდა. წადი დედა. გავუწარე, ვიცია, ნაბძროვატარე. სადა კილოცე. გევეთ ყველა წმინდა სალოცავს ჩემო კარგო. აი, ლარა, ვიყვარხარ.